მოგესალმებით ბატონო გიორგი, მივესალმები მინისტრობის კანდიდატებს. მე მაქვს სამი კითხვა თქვენთან. პირველი ეხება საზღვრების დელიმიტაციას. მოგეხსენებათ, ნებისმიერი ქვეყნის სუვერენიტეტი იწყება დადგენილი საზღვრიდან და ჩვენ 30 წლის განმავლობაში ვერ მოახერხეთ რომ საზღვრები დაგვედგინა ჩვენ მეზობლებთან. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს სომხეთთანაც და აზერბაიჯანთანაც, დაუდგენელი საზღვარი შეიძლება ყოველთვის იყოს რაღაც გაუგებრობის წყარო. და იმასაც კარგად ხვდებით, რომ ერთი ქვეყნის, ასე ვთქვათ, საზღვარი არის შეთანხმების საკითხი და ორი მხარე უნდა შეთანხმდეს ამას. მე მაინტერესებს, რამდენად პრიორიტეტული არის თქვენთვის და თქვენი მთავრობისთვის საზღვრების დელიმიტაციის საკითხი და რამდენად გესახებათ რეალისტურად, რომ აი ამ მოწვევის პარლამენტის, ასე ვთქვათ, დროს, მომავალი 4 წლის განმავლობაში, ჩვენ როგორც ერთ ასევე მეორე მეზობელთან მოახერხოთ საზღვრების შეთანხმება. რა შეეხება მეორე კითხვას, ეს ეხება ასევე საკმაოდ გრძნობიარე საკითხს, ეს არის ჩვენი ოკუპირებული რეგიონების ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის აღიარების საკითხი. მე ხლა თქვენ ნამდვილად არ გთხოვთ ჩამოთვლას იმ სახელმწიფოებისა, რომლიდანაც შეიძლება ამის რისკი მომდინარეობდეს, მაგრამ თუ შეგიძლიათ გითხრათ, თუ არის ამის რისკი საერთოდ და როგორ მუშაობთ თქვენ ამ რისკების აღმოსაფხველად, იქიდან გამომდინარე, რომ ძირითადად ესეთი სარისკო ზონაში მყოფი ქვეყნები არიან ის ქვეყნები, რომლებთანაც ჩვენ მაინც და მაინც ესეთი ახლო ურთიერთობა არ გვაქვს და არც საელჩოები არ გვაქვს იმ ქვეყნებში გახსნილი. ამიტომ რამდენად არის ამის რისკები, რამდენად დგას კიდევ და რას ვაკეთებთ ამის აღმოსაფხველად. და მესამე კითხვა, აქ ჩემს ხელმარცხნივ დარბაზში ოპოზიცია რომ მიჯდეს, აუცილებლად დაგისვავდა ამ კითხვას და ამიტომ მე წავეშველები, სანამ ისინი არ არიან დარბაზში და მე დაგისვავ ამ კითხვას. აბაშიძე კარასინის ფორმატზე მინდა კითხოთ, რა სარგებელი მოაქვს ამ ფორმატს და ხომ არ ამოწურა ამ ფორმატმა თავისი თავი? დიდი მადლობა. მადლობთ ბატონი ზაზალომინაძე. სალმებით ბატონო გიორგი, მიესალმებით თქვენს გუნდს, წარმატებებს გისურვებთ თქვენს მომავალ საქმიანობაში. ორი შეკითხვა